ახლა წლების გადმოსახედი. ვიცი თუ უკეთესად როგორ უნდა ვიმსახურო ჩვენს ქვეყანას. როგორ ავიცილოთ თავიდან შეცდომები. და შეცდომები, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მძიმე შეცდომებიც. მაგრამ ღმერთია მოწამე. ყველაფერი საუკეთესო მინდოდა ჩემი ხალხისთვის. მინდოდა რომ ჩემ ხალხს ეცხოვრა უკეთესად, ბევრად უფრო მდიდრულად. და მაინც ამ წლების გადმოსახედიდან, ამ შეცდომების გამო, რომელიც დაუშვი, იმის გამო, რაც ბოლომდე ვერ გავაკეთე, მინდა ყველას საჯაროდ მოგიხადოთ ბოდიში. ამავე დროს მე ვარ უსაზღვროდ მადლიერი ქართველი ხალხის, რომელსაც მაქცია ქართული სახელმწიფოს მშენებლობის წარმატებული ისტორიული პროცესის მონაწილედ. არ ყოფილა არც ერთი დღე, რომ მე არ დავინტერესებულიყავი საქართველოს ამბებით. და ვიცი ზუსტად, რომ ჩემს მუშაობას პრეზიდენტის თანამდებობაზე ფუჭად არ ჩაუვლია და ბევრი რამე, რაც ჩვენ შევქმნით, დღესაც შენარჩუნებულია და მუშაობს. მაგრამ ამავე დროს, როდესაც საქართველოს ამბებს ვისმენ, ზუსტად ხვდები და ვიცი, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიცხოვროთ ბევრად უფრო მაგრად, ბევრად უკეთესად და თითოეულ ქართველს შეუძლია იყოს დიდარი. და ეს ჩვენ ერთად გამოგვივა. მე ბრუნდები.